დღეს ჩვენ ჩამოვედით გორში. მიზეზი არის დავით რაზმაძის მოღალატეობრივი განცხადება, სადაც ის ამბობს New York Times-თან, რომ თითქოს რუსები არიან მშვიდობისყოფელები, ვინც შემოვიდა საქართველოში და ვინც დაიპყრო ჩვენი ტერიტორიები და ამაზე საუბრობს საკრებულოს თავმჯდომარე. ეს არის რა ვიცი, სირცხვილია პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების, რომ ისევ აქ ზის ეს ადამიანი და ჩამოვედით მხარდასაჭერად ამ პროტესტის მონაწილეების, რომლებიც უკვე უწყვეტად დგანან 200 დღეზე მეტია აქ და იცავენ გორელების სინდისს და საქართველოს სინდისს და ღირსებას ასევე. ჩვენ ვდგავართ ჩვენი მეგობრების გვერდით ყოველთვის, არ შევეგუებით ოკუპაციას და ყოველთვის ვიბრძოლებთ აი ამის წინააღმდეგ და დავით მაღრაძე არ უნდა დარჩეს მის თანამდებობას და პირიქით. როგორც ოთარ ჭილაძე იტყოდა, არ უნდა ჩამოართვათ გარე წრეებს ხელი და გორელებმაც უნდა გაიგონ, ვინც მას ნახავს, გვერდით გაუვლის და ასე შემდეგ, რომ ეგეთ ადამიანს ხელი კი არ უნდა ჩამოართვა, არამედ გვერდი უნდა აუვაროთ.